იხსენებათ, რომ სექტემბერი ეს არის საეკლესიო, ახალი წელიწადი, 14 სექტემბერი არის ინდიქტიონის დასაწყისი. ჩვენ ვაიძულებენ, რომ სხვანაირი ცხოვრებით ვიცხოვროთ, სხვა წესრიგი დამყარდეს სოფლიოში, ქვეყანაში, მაგრამ ქრისტეს წმინდა სამოციქულო ეკლესია, როგორიც იყო პირველ საუკუნეში, როგორიც იყო მეათე საუკუნეში, ასეთივე იქნება 21 საუკუნეში. იესო ქრისტე გუშინ, დღეს და კვლავ იგივეა უკუნისამდე. ღმერთმა მისი შემწეობა, მისი მადლი, მისი ზიარება, მისი ლოცვა-კურთხევა აღმოგვიშაროს ჩვენ და სრულიად საქართველოს. ძალიან უღიმღამო შემოდგომა. გახსოვთ ალბათ, როგორი სიხარული იყო, როგორი ჟრიამული იყო, როგორი ბედნიერები იყვნენ ჩვენი შვილები. ეხალისებოდა თუ არ ეხალისებოდა, სკოლაში მიდიოდნენ და დღეს ისე გაუხარდეს ბავშვებს საქმე, რომ ბავშვები იხვეწებიან, რომ სკოლაში მინდაო წასვლა. ესეც უფალმა დაუშვა, დარწმუნებული ვარ და თქვენ ამაზე არ დაგონდეთ, არ განეკითხოთ არავინ, ყველაფერს უფალი განაგებს, უფლის ნება, დაშვება, განგებულება და მან იცის, როგორ არის უკეთესი ჩვენთვის. ჩვენ სხვირები არ ჩამოუშვათ, არ დაუგონდეთ, ასაც გვეტყვია, დავემორჩილოთ, ოღონდ უმერთოებას, არა ქრისტიანობას ვერ დავემორჩილებით და ასაც ექიმები გირჩევენ, გააკეთეთ, მაგრამ როცა ხარ ცუდად, წადი კლინიკაში, წადი ექიმთან, როცა სულიერად დაიმშევი და სიძლიერე გჭირდება, მიდი ეკლესიაში და მიდი მოძღვართან. ეს ეხება ყველას. არავინ არ მიატოვოთ ტაძარი, არავინ არ მიატოვოთ მოძღვარი, არავინ არ მიატოვოთ ლოცვა. როცა ხარ ცუდად ფიზიკურად და სულიერად, აუცილებლად უნდა მიხვიდე ეკლესიაში, უნდა მიხვიდე მოძღვართან, უნდა თქვა აღსარება და ეზიარო. ესეთი უცნაური რამე მოხდა ჩემი ერთი სულიერი შვილის ცხოვრებაში. მან დაიწყო ეკლესიური ცხოვრება, პირველად მოვიდა ეზიარა და სანამ მეორედ მოვიდოდა ჩემთან, მეუღლე გარდაეცვალა. და საოცარია რა, როგორია ეხლა ადამიანის დამშვიდება, რომ გადადგა ნაბიჯი, მოვიდა უფალთან და გარდაიცვალა მისი ახალგაზრდა მეუღლე. ეს ადამიანი ძალიან გონიერი ადამიანია და პირიქით უფრო გააძლიერებს ლოცვას და უფრო მეტს ილოცებს, იმიტომ რომ მისი მეუღლე რომ მოენატრება, ის მოვა ეკლესიაში და მას სამთელს ამუთებს, ანაშვიც გადაუხდის, ეზიარება და მისი მეუღლის ხსენება იქნება ყოველთვის. ჩვენ ასე ვამბობთ ხოლმე მიცვალებულებზე, საუკუნოთ იყოს ხსენება და ურთხევა მისი. როცა დაბადების დღე ადამიანს მოდის ეკლესიაში და ჩვენ მას ულოცავთ, აი ჩვენი ნინო ხარატი არის დღეს, სიმხილარი, მისი დედა, მისი ბებია, თინათინი და ნანა ეკლესიაში დადიან დიდი ხანია და ნინოს ასევე დადის და ამიდან ნინოს ყოველივე კარგი უსურვო და იყოს ის ბედნიერი ადამიანი. დღეს დავინახეთ თქვენი შვილები რომ მოიყვანეთ პირველად, თქვენი შვილიშვილები რომ ეზიარნენ და ყველას გეფერებით, ყველას გეხუდებით, ყველას მინდა რომ ყოველივე კარგი გისურვოთ და კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ძალიან უცნაურია უფლის გზები და არავინ არ ვიცით ხვალ და ზეგ რა იქნება ჩვენ ცხოვრებაში. და ასევე მინდა გარკვეული დავალება მოგცეთ, როგორც ყოველთვის, განსაკუთრებით ნარიყალელებო თქვენ და ყველა ის ადამიანი, ვინც ტაძარში დადის, რომელიც არის შემაღლებულ ადგილზე, ადრე ტაძრები შენდებოდა არა კორპუსების ძირში, არამედ გორაკებზე, მთებზე და განსაკუთრებულ ადგილებში, რომ ადამიანს საშუალება ჰქონოდა ასული იყო და სანამ ავიდოდა, ეფიქრა, რატო მიდიოდა, რისთვის მიდიოდა, რა დანიშნულება ჰქონდა მისთვის ტაძარს, წირვალოცვას და მოძღვარს. და მინდა რომ თქვენ მოგცეთ ლოცვა-კურთხევა, ლოცვა-კურთხევა იმიტომ რომ ზოგი თხოვნას არ ასრულებს, გინდა ზეპირად ისწავლეთ, გინდა კარგად კითხვით. ძალიან საინტერესოა, მე-14 ფსალმული. თქვენ შეიძლება იცით, მოკლე ფსალმულია ძალიან, სულ 5 მუხლი არის ამ ფსალმში და პირდაპირ, აი როცა გადაწყვეტავ, რომ წამოხვიდე დიღომიდან, მუხიანიდან და დანიდან, თემთიდან, ვაკიდან, საბურთალოდან და გორიდან, კასპიდან და ასე შემდეგ, საიდანაც მოდის ჩვენი ბრევლი, გულში ეს ფსალმუნები წარმოსთქვით. ძალიან საინტერესოა, ნელა წავიკითხავ და ვესწრები რომ დაგიმარტოთ. უფალო ვინ დაეშენო სკარავსა შენსა, ანუ ვინ დაენკვიდროს მთასაც მინდასა შენსა. მოგესწრებათ, რომ ისრაელში 4 მთა იყო, ერთ-ერთ მთაზე, მორავიას მთაზე იყო სოლომონის ტაძარი. აქ არის საუბარი ზუსტად იმაზე, რომ ესე იგი ვინ ავიდეს ამ მთაზე და
ვინ დაემკვიდროს კარავსა შენსა, კარავი შენი ეს არის ტაძარი და დავით მეფსალმუნე გულისხმობს სოლომონის ტაძარს. Და შენ როცა მოდიხარ და გინდა ნარიყალაზე ამოყვიდე, იფიქრე რომ აი ვინ არის, ვინა ვარ მე, რომ მოდივარ და მინდა შენ ტაძარში დავდგე და ვილოცო. აი ვინ არიან ეს ადამიანები და როგორ მდგომარეობაში უნდა იყვნენ. Რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლეს. Ასეთი ადამიანები დაემკვიდრებიან ტაძარში. ვინც უბიწოდ დადის და სიმართლეს იქმს. Შეძლებს და გვარად, რა თქმა უნდა, და ითმოდის ჭეშმარიტსა გულსა შინათვისა. Ჩვენ რომ მომდივართ, რას ვაკეთებ, განვიკითხავთ, არ მოგწონს ვიღაც ვიღაცები, აი მე ცირვაზე მივდივარ, ის ალბათ ბაზრობაზე მიდის, ის ჩუბობს ნევროცულო, ის მოდის და მე მივდივარ, ის ღამის კლუბში იყო და მე ცირვაზე ავდივარ. Თქვენ ჭეშმარიტება თქვენს გულებში თქვით, თქვენს თავს უთხარით ჭეშმარიტება. არ განეკითხოთ არავინ ტაძარში რომ მოდიხარ, იმიტომ რომ როცა ხედავ რომ შენ ტაძარში მიდიხ, რაღაც გარკვეული ამპარტავნება გეუფლება და მაშინვე შიდაგანაც შეიძლება შენი ოჯახის წევრი განეკითხო, შენ რომ ვადექი და ის გადაბრუნდა და დაიძინა, შენ მაშინვე განეკითხე, აი ჩემი მეუღლე ოჯახში მოხვდება, მე სამოთხეში მოხვდები, ახე რო ვარ როგორი უარგისი შვილები მყავს და ასე შემდეგ. მოდი შენ კარგად მოდი, შენ კარგად ილოცე, კარგად დაემკვიდრე ტაძარში, რომელიც ნარიყალაზე მდებარეობს და დამერწმუნე რომ შენ იქნები კარგი ადამიანი, რომელმა არაზაკვითა ენითა თვისითა არცა უხო მოყვასა თვისა ბოროტი და კვედრებაი არა მიიღო მას ზედა. ესე იგი არც თვითონ თქვა ცუდი არავის ზეო და არც არავის დაბეზღება და ენის მიტანაო მოისმინა. ხვდებით რა ზეა ლაპარაკი? როცა მოდიხარ წირვაზე, სხვას არ განეკითხავ და არც სხვის მოტანილ ამბავს არ დაუგდებ გულს, იმიტომ რომ სანამ აქ მოხვა, შეიძლება მარშრუტკაში გაიგო, შეიძლება ქუჩაში, სადარბაზოში, უბანში გაიგო რამე ცუდი ამბავი და სანამ ტაძარში ამოხვა, უკვე განკითხვით იყო დაკავებული. შეურას ყარს წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს. ანუ ვინც უნდა იქცევა, ის შეურას ყოფილია უფლის წინაშე და ვინც უფალს ადიდებს, მას მერტი უსმეს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს. ანუ ვინცო ადრე ფიცი იყო, ასე თქვა რა, ჩვენ ვიცით რომ ქრისტე გვიგზავნებს ფიცს. ანუ ვინც ითვისო და შეასრულებსო, მას მერტი მოუსმესო. Ანუ შენ ტაძარში რომ მოდიხარ, სიტყვის კაცი და სიტყვის ქალი უნდა იყო. გოშეპირდი ოჯახის წევრებს, ან ახლობლებს და მეგობრებს, ეს ყველაფერი უნდა გააკეთო. ვერცხლი მისი არა მისსა აღნადგინება და ქთამი უბრალოთაზე და არა მოიგო, რომელმა ყოს ესე იგი არს უკუნისამდე. აქ არის საუბარი ასევე, ჩვენ შორის ალბათ არ არიან ადამიანები, რომელებიც ავასხებენ ამ სესს გასცემენ ვახშით, იმაზეა საუბარი და იმ ადამიანებზე, რომლებიც გულით გასცემენ სიკეთეს, არავის არაფერს არ დააკვედრებენ. აი ეს ადამიანებიო დიდხანს იქნებიან. ვდებით? აი ეს ხუთი მუხლი გქონთ რომ დაიმახსოვროთ და აი ამ მუხლის თქვი, ამ მუხლების წარმოთქვით ამოდით ტაძარში. დღევანდელი სახარება და საოცარი სახარება, როგორც ყოველთვის. ერთი სახარება იქნა წაკითხული იოანედან, სადაც არის გადმოცემა ქრისტეს შესახებ, რომ ისე შეიყვარა მერთმა სოფელი ესე, რომ ის სამხოლოდ ჩობილი ძეთვისი, რათა მისი ყველა მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ აქვდეს ცხოვრებასა უბრუნო და აი ამ ქრისტესთან მიდის. ერთი მწიგნობარი, მწიგნობარი მოგესწრებათ, აი დღევანდელი თანამედროვე ენაზე ფილოსოფოსი, როგორც ფილოსოფოსი ცუდი არ არის, შეიძლება იყოს ქრისტიანი ფილოსოფოსი, მაგრამ ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ რაღაცაში გამოიჭიროს ღმერთი. როგორი უგუნური უნდა იყო, არა რომ ღმერთი რამეში გამოიჭირო. არის ხოლმე ხანდახან ჩვენც გვეკითხებიან, მამა, რა გავაკეთო? რა გავაკეთო, რომ სამოთხეში დავიმკვიდრო? რა გავაკეთო, რომ ხელფასი მომემატოს? რა გავაკეთო, რომ ახალი ცხოვრება დაიწყო? აი უშინერთმა ადამიანმა მკითხა, მამა, ვინჩი ბინჩი არ ვიცი ქრისტიანობის, საკმაოდ შორიდან მოდის ეს ბიჭი და მინდა ისეთი წიგნი მათხოვოთ, დამისახელოთ, რაც მე გამარკვევს ქრისტიანობის ამბავს. ესეთი წიგნი არ არსებობს, შემოგვიფასებო. ერთი წიგნი რო აიღო, წაიკითხო და ყველაფერი გაარკვიო. ასეთი წიგნი არსებობს ყოველდღიურად სახარება. სახარება, რომელიც ყველა თქვენთაგანმა უნდა იკითხოთ.
ვილიც საღამოჩუა დღის ყოველთვის, როცა თქვენ დაღონდებით, როცა მოწყენილები იქნებით, როცა შეშინებულები იქნებით, როცა გახარებულები იქნებით, მაშინაც კი უყურეთ წმინდა მამების სახარებას, წმინდა წერილს ადარებენ მიწას. მიწა ზედაპირზე აღმოაცენებს ყვავილებს, ბალახებს, მცენარეებს, ხეებს და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ არის მარტო მიწის დანიშნულება, თუ მეტი სილამაზე და მეტი სიმდიდრე, მეტი სიღრმე მინდა მიწაში ღრმად უნდა ჩახვიდე. და რას ნახავ? ოქროს და ვერც მოიპოვებ მიწის სიღრმეში. ერთი შეხედვით სახარება კი შეიძლება არის საინტერესო წიგნი, მაგრამ მის სიღრმეში იმდენი სიბზნე, იმდენი სიმდიდრე, იმდენი საგანძურია დამალული, რომ საჭიროა მას განმარტება ქონდეს აუცილებლად და ეგზეგეტიკა და ეს თქვენ ყოველთვის უნდა მოისმინოთ მოძღვრებისგან და წმინდა მამათა შეგონებიდან. ესე არ არის ასაკითხი წიგნი, წავიკითხე და დავხურე, ვერაფერიც ვერ გავიგე, ან გასაგებია უკვე ვიცი ყველაფერი, რაც აქ წერია. ძალიან საინტერესო მუხლია, ეს მიდის წიგნობარი და ეკითხება ქრისტეს. მოძღვარო, რომელი ცნება არის უპირველესი? რატო ეკითხება? რა არიცის? მაგრამ უნდა რომ თითქოს გამოიჭიროს ქრისტე რაღაც გაუგებდეს მოკლედ უმეცრებაში, იმიტომ რომ ებრაელები სხვანაირად ფიქრობდნენ. ზოგი ებრაელი ფიქრობდა, რომ მთავარია შაბათის დაცვა, ზოგი ფიქრობდა, რომ მთავარია განათლება, მთავარია მოსეს ჯული, მთავარია ოჯახი, მოკლედ ვის რა ეგონა და ვინ რას იცავდა. მაგრამ უყურეთ აქ რა ხდება, ქრისტე პასუხობს ისე როგორც უნდა ღმერთმა უპასუხოს. და ეს თქვენ თქვათ, რომ დაიმახსოვროთ ყოველთვის. შეიყვარე უფალი შენი ღმერთი, ყოვლითა გულითა შენითა, ყოვლითა სულითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა. ხა ზოგი იტყვის, რომ კი როგორ არა, არც მე და არც თქვენ არ გვიყვარს ღმერთი ისე როგორც ღმერთი ითხოვს ამას. ეს არისო მთავარი ცნება ჯულში და მისი მსგავსი მეორე ბოფასი იყვარდეს როგორც საკუთარი თავი. რას ნიშნავს იყვარდეს უფალი შენი გულით, შენი სულით და შენი გონებით? როგორც პავლე მოციქული თესალონიკელთა მიმართ ეპისტოლეში ბრძანებს, ღმერთმა თქვათ თქვენ სრულია, სულითა თქვენითა, ხორცითა თქვენითა და სამშვინველითა თქვენითა. ადამიანი არის სამი შემადგენლობით. ეს არის სული, ეს არის სხეული და ეს არის სამშვინველი. ჩვენი გული ეკუთვნის სხეულს და მას სულს, გულით გსურს, ხო? ჩვენ აი ალბათ ხო გულით ამთხო, ხო გიყვართ ხომ ამის თქვა? აი გულით ამთხოვა, გულის თქმა, გულის წრომა, ძალიან ბევრი სიტყვებია ქართულში. ადამიანს გულით უნდა ყოველთვის რამ, თუმცა ყველა ადამიანს არ უნდა გულით. მე ვიცი, რომ რაც ადამიანს გულით უნდა, ის ამას ყოველთვის იღებს და ამას ყველაფერს ის გულში მოიაზრებს და გულიდან გამომდინარეა ეს ყველაფერი. ესე იგი, ჩვენ ღმერთი გთხოვს, რომ გულით ვიყვარდეს ღმერთი. ეს რა მდგომარეობაა ჩემი ძვირფასები? როცა ჩემ გულში ღმერთის გარდა, ღმერთთან ურთიერთობის გარდა, ღმერთის სიყვარულის გარდა და ღმერთთან ყოფობის გარდა სხვა სურვილი არ ადგას პირველ ადგილზე. ეს იგრძნობა ყოველთვის კვირა დღეს. კვირა დღეს რო გათენდება დილა, შენ თუ ორჭოქო წახვიდე თუ არა წირვაზე, თქვა თუ არა აღსარება, მიიღო თუ არა ზიარება, ილოცო თუ არ ილოცო, უკვე ამაში გამოიხატება ის, რომ შენ გულით არ გიყვარს ღმერთი. ჩვენ ხო გვიყვართ ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი ნათესავები, ახლობლები გულით, მათ არ განვიკითხავთ. ისინი თვალწინ გვიდგანან ყოველთვის და ფიქრობთ მათ როგორ ვასიამოვნო. ნეტარი ავგუსტინე ბრძანებს, თუ შენ ცხოვრებაში ღმერთი დგას პირველ ადგილზე, მაშინ ყველაფერი დადგება თავის ადგილზე. მაგრამ თუ ღმერთი არ ადგას თავის ადგილზე, მაშინ ყველაფერი იქნება არეული და არეული. ასე რომ ჩვენ რომ ვიცით გულით ნათქვამი და გულით სურვილები, პირველ რიგში ჩვენ გულში უნდა იყოს ღმერთი. და მოდი დღეს ღმერთს გულით ავთხოვოთ. ჩემი გული ცარიელია შენგან უფალო და ცარიელი არ არჩევა არასოდეს. თუ ღმერთი არ არის გულში, უკვე სატანა იბუდებს
am gulși. Imitom ari gul gacieve bule birova. Imitom ari dabohmile bit, ganervi ule bule bit, seudiane bit, adardiane bule birova. Imitom ari strom. Etmane svepece bit, amar gaxovar, amar kit hulo. Internet și mai înțelegi că trebuie, ulebi gamomic zaune, dacă s-ar ambi, ceana sunt leba rohdeba, Adam Ianuri ultie tobe, bise stuilia, ce mă duc pasă, zustat, magitom, șecmne Facebook-i, romes, am de ni hamhiru, aseudiani, dardiani, dabohumini, da mitove uli, dacă s-ar srum ugeși, igznos, Adam Ianuri. Da, cu dacă ulebi ulebi har, bevgan aria e ulebi, zgag zaune. Da, groi miti ceana sunt leba, ambi, ეს არის პროტეზი, პირდაპირ გეტყვით, შემოდი ფასზე. ეს არის პროტეზი, რომელიც არ მუშაობს. Და ძალიან ცუდად მუშაობს და შენ გონია რომ მუშაობს. ასე რომ დღეს განსაკუთრებით თხოვოთ მერს, რომ შემაყარე უფალო შენი თავი მთელი ჩემი გულით. რატო? მინდა ასე დავიღავ მარტო ვარ, ტკივა. მე ვიცი რომ გეხარ ჩემი გულის კარებთან და აკატუნებ. მე კიდე არამცარია ტელევიზორს უყურებ, კარგი ფილმი გადის. Arctic supure, ce meugles veperebi, ce mșuilem zoarige, zoaze, mezobel suela parakebi, șuilem suela parakebi, Skype, ca se după, America și Zalian, nici nu l-am sac pe svachete, ce nide, kibe, arda gine, pareps, tot s-a movițului, mașini gagine, pareps, dar dacă trebuie să ai interesul, da, dovori ca da valia, mărti, chiar medis, igd gaz, da, duelo de ba, dar asta am supure, chiar vi s-a uzme pot, pentru că ar vi s-a dile. I vaxme po, anu golu ari vaxme po, anu ima nicis ro, dilit ro da akunebs, sheileba vaxmamde chven ver movitsalot, da vaxmamde kia da sheileba shuagamamde da teli chkhoveba ver movitsalot da mas gulis karebi ar gavolo. Gulis karebis gaveba nishnavs imas, ro vetqi. Uphalo ikhos neba sheni, atom davatsese me ro tsirvaro itsheba, ertat vaktvat mamao chven. Guli gatmes, mama o chemo kia, ravlobitsia, mama o chueno. Tor me mikharia shen damtsukhrebuli khar, an pirikit. Me mdidare var shen vari mikhar, me mshia shen tskhuria, an shen uke dabrunebuli khar da mama o chueno, sertat ro vitqvit. Chveni problemebi saerto gaxdeba, chveni sikharuli saerto gaxdeba, chveni bedniereba, chveni mtskhareba saerto gaxdeba da ai mashin gavertianebit. Christes rceuli modgma eri martmadidebulebi rogot sazeguro eri da es arxdeba amat goniat ro partia an koalitsia gaertianebs kvepanas verasodes rotsa sakartvelo iqo ertiani mepit iqo ertiani martmadidebulobit iqo ertiani gulit iqo sulit iqo ertiani gonebit iqo ertiani rako qvelas uqvarda ukhali ieso christe mati misnebi da interesebi იყო საერთო და ჩვენ რო შევიყარებთ ღმერთს გულითა, სულითა და გონებითა, აი მაშინ გაერთიანდება მთელი საქართველო. დავინახავ შავებით შემოსილ ადამიანს ვეთყვი ჩემოდაო, ვინ გარდაგეცოლა, რა გჭირ, სახელი მითხარი და მოიხსენიე. მივალ გახარებულთან და ვეთყვი რომ შენ გახარებული ხარ, მაგრამ მიდი და ანუგეშე დამწუხრებული. რა იცი შენ, ხვალ რა გელოდება? Gonia tău, vin mes rog, mare garda e țoala, am șuili, am țudat are, șe n-ara peri ar dacă e marte. Am întot, șe în burși, tu ic neba, ies o Christe, rogon tara este rogon ce claris, tam șui de buni ic nebi, da tați nare buni ic nebi. La ce e heba surs? Pe ghid harit rom, protezi, arar se bus. Arar se bus, arar da e protezi, ar zgulis, da, ar sulis. Sulsi, aris azrom neba. Da, uite, cargă. Მე გულით ვითხოვე და სული ჩემი აზროვნებს. სულ შეუძლია აზროვნება. სულმა უნდა გადაწყვიტოს, ვის დაემორჩილოს, ვისკენ წავიდეს. ნახეთ რას ამბობენ ებრაელები. აწერია წმინდა წერილში, რომ ვირმა იცის თავისი პატრონი და ხარმა თავისი ბაგა. და ისრაელმა არ იცისო ვინ არის მისი პატრონი. სულმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. გულმა ისურვა, მაგრამ სულმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, შეუდგეს თუ არა ქრისტეს და თუ არ შეუდგება ქრისტეს, მაშინ მან უნდა იცოდეს, რომ იქნება სული ობოლი. ალბათ გახსოვთ ხო ბარათაშვილის ჩაკლული სული გრიგოლ რობაქიძის. რამდენი სული ობოლია, რამდენი ჩაკლული სულია, რამდენი გაპარტახებული და გავერანებული სული დადის
დღეს ეკლესიაში ან არ დადის. დადის, მაგრამ ერთი არ აყავს და არის ჩამოკონკილი, ჩამოძონძილი. Შეიძლება გარეგნულად ძალიან ძვირფასად აცვია, კარგი მანქანი დადის, მაგრამ მოძღვარიო შეხედავს მას თვალებში, მიხვდება რომ მას გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია, მისი სული არის მშიერი. Თქვენ როგორ უნდა მიხვდეთ? Თქვენი სულის გადაწყვეტილება როგორია? Შენ სულს წირვა ლოცვა თუ არ ენატრება, აღსარება და ზიარება თუ არ ენატრება, თუ ისე გავიდა ერთი თვე, ორი თვე, ზიარება შენმა სულმა არ მოგთხოვა, მომაკვდავია შენი სული, უკვე სულს ზღაპავს და შეიძლება საერთოდ უკვე აღარც მოუნდეს. ადამი კვდება ჯერ სულიერად, როცა დაშორდება ღმერთს, ჩაქრება როგორც ნათურა და შემდეგში უკვე 120 წლის მერე გარდაიცვლება ფიზიკურად. ასე ვარ ჩვენც. ადამიანი ჯერ კვდება სულიერად, ანუ თავის თავს გამოიყვანს ღმერთის მორჩილებიდან და შემდეგ გარდაიცვლება. ან მოხვედი წირვაზე, კაი, როგორც იქნა განაცხადება მიიღე, მოხვედი წირვაზე და ერთი სულიგან ოდის მორჩება წირვა, ოდის მორჩება კითხვა, გალობა, ქადაგება და გარბი ხარ წირვიდან. შენი სული არის ძალიან ძნელ მდგომარეობაში. შენი სული ღმერთს არ ეძებს. ისე უნდა დამთავრდეს წირვა, ისე უნდა დამთავრდეს ქადაგება, კიდე მოგინდეს მოსმენა, კიდე მოგინდეს ამ ყველაფრის მოცოხნა. რომ წახვალ აზრიდან, ვინც კი შეხვდება გზაში, უნდა ესაუბრო იმაზე, რა მოისმინე შენ ვედავითნისგან, რა მოისმინე წირვა ლოცვაზე, ქადაგებაში რა მოისმინე. ვიღაცამ რომ გადაჩეროს და კითხოს, დღევანდელი სახარება რაზე იყო, შეიძლება ვერ უპასუხო. გამოავბრძანესო იტყვი, რაღაცა წაიკითხეს, მე სამთელი მეჭირა იტყვი ხო, ვინე კი? მაგრამ რაზე იყო ეს არის ხო? ეს ნიშნავს, რომ შენი სული არის დაძინებული სული და შენ საგანგაშო მდგომარეობაში ხარ. ძალიან გთხოვთ, ეს არის ყველაზე დიდი საუნჯე, რომელიც ღმერთმა თქვენ ჭურჭელში, თიხის ჭურჭელში ჩადო და ამას გაუფრთხილეთ. სული უნდა იზრდებოდეს ჩემო თვითფასო. სხეული მოგეხსენებათ, რომ 25 წლამდე იზრდება და მერე უკვე ბერდება და პირიქით უჯრედები კვდება. სული მარადიულად განიცდის რბოლას, როგორც რუსთაველი ბრძანებს, ვინცა მეფეს თავის წირა, მათი სული ზეცას ზრბია. მეფე ჩემთვის იესო ქრისტეა. ანუ ვინც იესო ქრისტეს თავის შესწირა, ანუ იმართვილა ქრისტესთვის, მისი სული მარადიულად რბოლას განიცდის. მაგრამ თუ სტარტი სულმა აქედან არ აიღო, ის ვერანაირ რბოლას ვერ განიცდის, ვერ ასოდეს. ასე რომ აქავე არის საშვი სამოთხის, აქავე არის საშვი ჯოჯოხეთის, ჯვარი ქცევია ყველას. თქვენ სულს მიხედეთ აუცილებლად და საჭიროა სულიერ მოძღვართან კონსულტაციები, იმიტომ რომ შენ რომ შეგეძლოს შენი სხეულის გაფრთხილება, ექიმი საჭირო აღარ იქნება. შენ რომ შეგეძლოს შენი სულის გადარჩენა, არც სულიერი მოძღვარი აღარ იქნებოდა საჭირო. ასე ამბობს იოანე კლემაქსი, რომ ხიბშია ის ადამიანი, ვინც ფიქრობს, რომ წინამძღვარი არ ჭირდება. ეგვიპტიდან მოსემ გამოიყვანა ებრაელები, ხოლო სოდომიდანო ანგელოზმა სოდომელები, ის ვინც იყვნენ პატიოსნები. ანუ წინამძღვრობის გარეშე ჩვენი წინამძღვარი იესო ქრისტე, წმინდანები არიან და ჩვენ მის მოადგილეობას, ასე ვთქვათ, შევითვისებ და შეძლებს და გვარად ვთვილოთ, რომ გიწინამძღვროთ იესო ქრისტეში სახარებით. როგორც პავლე მოციქული ბრძანებს, მე მინდა რომ აი ამ დღევანდელმა სახარებამ თქვენ დაგაფიქროთ, რამდენად უნდა თქვენ სულს ღმერთი, რამდენად სწორია. კი, შეიძლება მოძღვარი არ მოგწონ, შეიძლება რაღაცა სისუსტეები დაინახე, როგორც ადამიანში პეტრეს ჰქონდა სისუსტეები, პავლეს ჰქონდა, ბევრ წმინდანებს ჰქონდა სისუსტეები, მაგრამ ქრისტე სუსტი არ ყოფილა არასოდეს. ის არის ჭეშმარიტი ღმერთი და ჭეშმარიტი ადამიანი და ის ამბობს, პავლე ამბობს, რომ მომბაძეთ მე, როგორც მე ქრისტეს. და პავლე როგორ ბაძავდა? ქადაგებდა დროულად და უდროულად. ყოველთვის უფალზე საუბრობდა, უფლისკენ იყო მისი ყველა აზრი, ფიქრი და ამიტომაც გახდა ის ჭურჭელი რჩეული. და მესამე, გონებითა ჩვენითა. გონებაში რა ხდება? გულში არის სურვილი, სული აზროვნებს და გონებაში ხდება მსჯელობა. და იმახსოვ, ადამიანი არის გონიერი არსება, მას ცხოველებისგან გონებითობა განასხვავებს. ეხლა ერთ რამეს გიყვეთ, აქ ექიმები მზადებით ალბათ,
როცა ადამიანი აპარატზია შეერთებული და გონება გათიშული აქვს, გული მუშაობს, მაგრამ ადამიანი არის გათიშული. აი ამ ადამიანს ექიმები მცენარეს უწოდებენ. უკვე მცენარე გახდა. გონება რომ აღარ მუშაობს, უკვე მცენარეა. რატო? მცენარე იბადება, სუნთქავს, ცოცხლობს, იკვებება, იზრდება და კვდება. მცენარე არაზროვნებს. ვითი განსხვავდება ცხოველი და ადამიანი? ცხოველსაც აქვს სიცოცხლე, იბადება, კვდება, მრავლდება, იზრდება, გულის წვრომა და გულის თქმა გააჩნია. აი ძაღლი ავიღოთ მაგალითად, ზვარს გადაუკდებ, კუდის ქიცის დაგიწყებს, ანუ გაუხარდა, პანჩურს ამოარტყავ, დაგიღრეს, ანუ ეს არის მისი მშვიდვიერი მდგომარეობა. მაგრამ გონებითობა, მსჯელობა ძაღლს არ შეუძლია. ზაღ შეუძლია კი ბატონო რაღაც ასწავლო, რომ თქვა იქ არ მოისახოს, იქ არ ვიღაცას არ უკბინოს, ეს არის მისი რაღაც რეფლექსები. მაგრამ ზაღს არ შეუძლია საფარება წაიკითხოს, ლექსი დაწეროს, ნახატი დაწეროს. ზაღს არ შეუძლია ღმერთი შეიცნოს. მას არ შეუძლია უთხრას უფანოსები წყალე. მას გონებითობა, აზროვნებითობა არ გააჩნია. ადამიანი ცხოველისგან გასხოვდება ზუსტად გონებითობით, მსჯელობით. მე უნდა ვიცოდე, რომელი სარწმუნოება მაცხოვნებს მე, რომელი მოძღვარი დამეხმარება მე, რა არის კარგი და რა არის ცუდი, რა არის კეთილი და რა არის ბოროტი, როგორ ვიცხოვრო, რა ვჭამ, რა დავლიო, ეს მავნებს თუ ეს მაწყენს, როგორები ვიყავით და როგორები ვართ, ვარსავი და დარეჯანი, გახსოვთ ალბათ, ხო? ილიამ საკუთარი თავი გულის ხმა ვარსავში, ილიაშვილი არ ყავდა, უყვარდა მასაც ბევრი ჭამასმა, თუმცა ძალიან გასწავლდებოდა ეს ლუარსაბისგან და ჩვენგან, მაგრამ ჩვენ კიდევ ლუარსაბი და დარეჯანები ვართ. მათი მსჯელობა როგორი იყო? ბოსბაში ჯობია თუ ჩიხითმა? ჩვენიც ასეა, სად იჭმება კარგი პური, სად არის კარგი ლუდი, სად გავერთოთ, სად დავისვენოთ. რატო მოხდა? ყველა მეტი დაინფიცირება ბათუმში. ხლა ბათუმელებზე და ბათუმზე ცუდი არის, არ მინდა, მაგრამ ხაცა ყველაზე ძალიან ბევრი ადამიანი შეიხარა გასართობად და დასასვენება. არ გრძალავს ეკლესია დასვენებას და გართობას, მაგრამ იცოდეთ, ეგრეთ წოდებული პანდემია, ეგრეთ წოდებული ვირუსი, ყველაფერი დაშვებულია ღვთისაგან. არ მოწოს ღმერთ ჩვენი ტაშმანდურა, ჩვენი შიშიშვლი არ მოწოს, ჩვენი დაუოკებელი სირბილი აქეთ იქით. ათასობით ხალხი თვითმფრინავში იყო, ხანსად გარბოდნენ, ხანსად გამორბოდნენ, ხალხი სახლში აღარ მოდიოდა, სტუმრად მასპინძლობა აღარ იყო სახლებში, ყველა რესტორანში გარბოდა. ეხლა ალბათ კიდე გამოცხადდება რაღაც აკრძალვები, მაგრამ ჩვენ ეს უკვე გადალახული გვაქვს ჩემოდულებაზე. როგორც კი გამოცხადდება გარკვეული რეგულაციები, გარკვეული სრუ, შიში, უკვე პირჯვარი გადაისახე და თქვით, რომ უფალი სუფევს, შვენიერება შეიმოსა. უფალი არის ჩემოდულებაზე ყველაფრის გამგებელი, ვისგან არის ყველაფერი. და თუ ვინმე ითქმის, რომ უფლისგან არ ხდება ეს, მაშინ მას სახარება წაკითხული არ აქვს. თუმცა მე არ ვიძახი იმას, რომ არ უნდა დავემორჩილოთ სახელმწიფოებრივ კანონებს. მაგრამ წერია, ჩვენ პირველ რიგში უფლის კანონებს უნდა დავემორჩილოთ, ჩვენ იესო ქრისტეს უნდა დავემორჩილოთ და უნდა გვიყვარდეს ღმერთი ყოვლითა გულითა, ყოვლითა სულითა და ყოვლითა გონებითა ჩვენითა. აქედან გამომდინარე, მე არ ვაკეთებ მოყვასის სიყვარულს, თუ გეყვარება ღმერთი აი ამ სამი მდგომარეობით, ბუნებრივია უკვე გეყვარება მოყვასის. მაგრამ ჩვენ არც ღმერთი გვიყვარს, არც მოყვასი გვიყვარს და იმიტომაც ვიჯებით მსგავსი რაღაცა პანდემიებით და რაღაცა ვირუსებით. უგეშინია ჩემო თვითფასებო, ეს შემოდგომა იყოს ჩვენი ბედნიერების, ჩვენი სულიერი აღმავლობის, ჩვენი უფალთან დაახლოების, ქორწილების, ნიშნობების, ნაკლობების და ჩვენი სულიერი გაძლიერების შემოდგომა ყოფილიყო. ჩვენთან არს მეტი.